რა? არხის გამოწერა ფასიანი გახადეს? გამოიწერი არხი სანამ უფასოა. ვინიც იქნებ ხვალეს ეს ფასიანი გახდეს, მერე არინანო. მოგესალმებით მეგობრებო, 7 თვის შემდეგ არხზე, როგორც იქნა, ოუფენინგის დრო დადგა. დღეს ვატრიალებთ AKM-ის სპინს ნეროზას აკაუნტზე. თხოვნა არის, რომ არ დაგეზაროთ. აგერ ID წერია. გადახვიდეთ, ჩაწეროთ ეს ID და გაუგზავნოთ რა შეიძლება მეტი საჩუქარი. მადლობა წინასწარ ყველას. ახლა კი დავიწყოთ ოუფენინგი და თხოვნა სანამ დავიწყებთ, დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გავაქტიროთ ზარისხილაკი. დავიწყოთ. დოში ვიდეო დოშია. ანუ ვალე. წავიდა. მოიცა გავადიდო ერთი წუთი. ეგა. აბა. წავიდა. ეს რა არის, ბიჭო, უკვე დაყარა? კაი, შემდეგი ათიება. ოპა! მატერიალია თუ მეჩვენება? შენიერი დასაწყისი. აბა შემდეგი. აუ, ესე რო ყაროს მატერიალები ბოლომდე. კოინები დაყარა კარგად. მატერიალი არა, მარა. აუ, აკაემი გვინდა ძმა, რა სიძახი. მატერიალი ხო დავაგდეთ, ხა, აკაემიც გვინდა. იდი რა. აა, კოინები ცოტა. წეღანი იმიტომ დაყარა, ბიჭო, კარგად. 15 კოინი იყო ორში მარტო. სკიპი მიებრად, ერთ სკიპი ახლა. სკიპი სადა? აა, გერ, ეს. კაი. არა, ბრატ. გინდა ერთიც. დოუშვი, დოუშვი. აჰა. ეე, მოდი აღარ გინდა სკიპი. შელოცვები უნდა, ბრატ, შელოცვები. 60-იანი. არა, 60-იანი ბიჭო, უფრო ხარჯია, ბრატ, რა გინდა. აჰა. 3 კოინი. შეიძლება გაყინული როა და მე ჩნდება კარგად. არა, ბრატ, 10-იანი გავუშვათ. იდი რა. დაგვიგდე ძმა აკაემი. არა და რა კარგად დაიწყო ბიჭო. შემდეგი. ბიჭო, ის კოინები ახი გეგერე. ყუთებში რომ მოგცა. რა დაგვიდო ბიჭო? ამაში იყო ამაში. საღო ბრატ. ვაზი, ვაზი, ვიდი. რა? ვაზი? ბიჭო, ამ სპინში არის? საჩუქას დააწექ მაგერ. აქ არის იღადაო? ეგ კი არ ვიცოდი. რატო ვიფიქრე, რომ მარტო ის იქნებოდა, რა ქვია, აკაემი, არ ვიცი, მაგრამ უაზი გაასწორებს ნახდათ. აუ, ესეც გაასწორებს, მაგრამ სიძახი. და ესეც. ეს რა არის, რატო არ გამოჩნდა? კაი, ორი კაი რაღაცა დავაგდეთ უკვე, მაგრამ მეტი რო გვინა? ესენი არ ვიცოდი, მაგრამ მქონდა ვაფშე და ნახე. ჩანთა სადა? ჩანთა საკაიფოა ძმა. აი. შემდეგი 10-ია ბა. აუ, მიდი დააგდე კიდე რამე რა. რამე გიჟობა დაგვიგდოს. შემდეგი 10. აი რა, კოინებს კიყრის, მარა. რამე დაგვიგდოს. შემდეგი 10. ოპა. მეორე მატერიალი ძვა, რა სიძახი. ბიჭო, სამი მატერიალი დეგა. იმისთვის ხო, გლაციერისთვის. ო ბიჭო, ხუთზეები. აი ეგრე საჩუქრებს დააწექ ხუთებს, აბა. გახსნა ეგენი. ოპა, რა საკაიფო მოლოდოვია ძმა. ნახოთ აბა. აუ, რა ლამაზია ე.
ფიპკი. აქ რა არის 40 კოინი ხوار გადავ. შემდეგში უფრო მეტი იქნება და 70. ეე. ხوار გადავ. და დაწევი მოკაიო რა რაღაც არის მომინახე. ანუ ჯერ დავატრიალო თუ ვიყიდო. ჯერ დაატრიალე მე შეძება ესე და აგდოს. ბიჭო, მარა ეხა რას დაუკვირდი? ეხა რო ვიყიდოთ და ისეც და აგდოს. სამ მატერიალს შეიტავს არა? მიდი, ეგრეც იზას, მიდი აბა. ეგრე ვქნათ? ვა და 500 რუსი მეტიები ჯო, ეპი ვიყიდო. 500. ანუ ვიყიდო ხო აკაემი? კი, კი. კაი ბრატ. ნახოთ აბა. აუ რა გიო ვაიმე. ასორებს. ეს კი მატერიალზეც ახლა კოინები თუ დაგვიყარა ქრჩება. წავიდა აბა. მიდი მატერიალი დაგვიგდე რა, მაგრამ ისე ორი მატერიალი კი გვაქვს დაგდებული. შეულებრი პლუს სეტი. მიდი. ოპა, კოინები გაია. აუ, დააგდოს რამე რა. კაი, ბიჭო. მარტო კოინი და კრასკა დაუბიდურებ. ფუ. ოპა, კოინები მაინც საკაიფო დავყრი. ეგრევე ვიყიდოთ მატერიალი? მიდი, მიდიო. ესეც მესამე მატერიალი. ანუ ეხა სამჯერ გავხსნა, ხო? გონი სამჯერ უნდა, ხო? კაი. წავედით, აბა. დააგდი ძმა, რამე რა იყო. მიდი ეხა მაინც დაგვიგდე რამე გიჟობა. ოპა, რა სეტია? ქუთისმა. რა სიძახი. ქუთისაო, მეტავ ჩააცმი რა. იმენ აეწყო ბრატ, კაი, ჯერ ჩავაცმე და მე დავადრიალე. მოიცანე? აუ, საკაიფო, მე რა რო ლეგენდარი იმენა. ნახე ძმა. ქუდი მოხსენი, არ უნდა კროლას მოხდება. აუ, დაგვინდე. არა, საკაიფო, მაინც რომ მთლიანად დააგდო რა და არა მარტო ერთი ნაწილი. თან ერთი მასი დატრიალებას ორივე. კაისად იყო ეს. ეგრე რა, კიდე დააგდოს ახლა რამე. არ გვეწყინება. აბა. აუ, ეხა იმენა კოინები არის უმეტეს. ესეც ავიღოთ. 139 ერთ მატერიალს ყიდულობთ კიდე. ვიყიდოთ. ის მატერიალი იყიდე, მაგ იყიდე მატერიალი. ბიჭო, კრასკები და ითრიე მიდი მაგისთან. იქ იყიდა, იყვა ეხო თლევეზე აიყვა ბრატ. ცადე ბრატ. всё. ეხა. ეგა ბრატ. მოდიაკ. ბრატო ხრება ამას. იფ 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 გიჟობა ბრატ. აბა რა, აკაიმიც დავაყენოთ, მოიცა ერთ წამი. ბიჭო, აკაიმი შედი იქ დააყენი მიდი. ნახე ბრატ, ძალიან მაგარი. პროფილზე გადადი ბრატ და იქ ჩააყენე. მოიცადე? 24-ის ნაცვლად ბრატ. 24-ის არ გაქვს რა ქვია? კი მესიჯენი? კი მან დააყენე. ლაციერები და დაიკავა იმან აკაიო. მაგრამ აკაიო მისით მაგარია, სადა მოიცადე? აუ, რა მოუხდა ძმა იმას M4-ს? ჰეიდი ნევროებს მიშლი. თუნკები მეჭიტე. ეტო თუნკები კლავენ და ვერ ვქაჩო. ეგ არაფერი ბრატ. თურქებს გავანადგურებთ. სულ გლაციერები უორტყათ ბრატ და
ჩავანადგუროთ. მოკლედ მეგობრებო, ეს მშვენიერი ოუფენინგი დასრულდა. თხოვნაა დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. დროებით.